ყოველს ესეთ ასეთ სიტუაციაში იქნება ესეთი რაღაც რომ იცით რა ჩემთვის ეს არჩევნები არის რამდენი ადამიანი ერთიანდება იმ იდეის გარშემო წარმატების ქართული მოდელის შექმნის გარშემო რა ჩვენ შევთავაზეთ ხო და ჩემთვის ახლა ნახეთ რა არის ძალიან მნიშვნელოვანი ვიცი ძალიან კარგად კაბინეტში განხილვები შემდეგ როგორ არის ხოლმე რომ მივალ რაღაც იდეით უნდა გავაკეთოთ მეტყვია რომ გიორგი კაი რა მოიცე ხო ხედავ მაინც აგერ პოპულისტური რაღაცებით მოვიგეთ ეს არჩევნები და გადავაგორთ ახლა შენ გინდა რომ რადიკალურად სხვა